საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. კაცი ეკითხება მეორე კაცს. აი, ყველაზე ნაციონალი პოლიტიკოსი რომელიაო და ის კიდე პასუხობს ირაკლი ოქრუაშვილი. იმან ვითომ რატომო და ის კიდე პასუხობს მათთან შეუყრელად ასეთ ნაციონალურ საქმეებს აკეთებს და რო შეეკრას მერე რაღაც იზავსო კაცო. უმრავლესობის ყოფილ დეპუტატ კობა კურდელაშვილს ეკითხებიან უმცირესობაში რატომ გადახვედიო. რატომო და აი ობამამ რო გითხრა ფორმალურად გადააბარეთ ხელისუფლებას სხვა ძალას, მაგ პროექტის ფარგლებში მოვყევიო. საღამო მშვიდობისა თქვენს ტელე და რადიო ყუთებშია ყოველდღიური გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის სამყარო ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. გასულ კვირას ბიძინაჩემმა ირაკლი ოქრუაშვილი ხელისუფლებასთან თანამშრომლობაში დაადანაშაულა და ჩვენმა პარიზელმა გმირმაც არ დაახანა და ბიძინას დევნილობიდან უპასუხა. დევნილი მის მიმართ წაყენებულ ბრალდებს უარყოფს და აცხადებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბიძინამ პარტიის თავმჯდომარე თამარ ქალივი წაართვა და მისი და ეროსის მიერ შეკოწიწებული რუსთავის მედიის კომპანია დაანგრია, ის მაინც ბედნიერია ბიძინას პოლიტიკაში გამოჩენით და გულის სიხარულით უფანსკარებს. აი, საიდან ჩდება ასეთი უსაფუძვლო ბრალდებები, კაცო? რატომ არის ახლა ეს კაცი ვითომ ხელისუფლებასთან შეკრული? რა ეხა, რადგან მაესტროსთვის შესეული არმიის მარჯვენა ფლანგს მისი პარტნიორი ეროსი და მარცხენას კიდევ საპატრულო პოლიციის ლეიტენანტი სარდლობდა იმიტომ, კაც? ან იქნება იმიტომ, რომ მაესტროს ოკუპაციის დროს მხოლოდ ირაკლისთან სისხლით ნათესაობის დამადასტურებელი დოკუმენტი იყო ის ერთადერთი საშვი, რომელსაც საპატრულო პოლიცია აღიარებდა. ის შენ არ იყავი ის ირაკლი ჩემო, რომ გაიძახოდი მე რა ხელი მაქვს რუსთავის მედიის მართვის კომპანიასთან. მან ეროსი და მაესტროელები ჩხუბობენ, მაგრამ რა ასიზავ კაც. მაშინ გეგონა რომ შენს მიერ გაწვრთნილი ეროსი ღობეზე აცოცების შემდეგ სამონტაჟოშიც აცოცდებოდა და მისი ხელით მოსწვეტდი სასურველ ნაყოფს, მაგრამ ჩაგიბარდა ეროსი ნაცარში. მაგაზია ზუსტად ნათქვამი ირაკლი ოქრუაშვილი ბჭობდა და მისი პარტიის თავმჯდომარე უკვე ბიძინაჩემის ოფისში იცინოდა. ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ წარმოებულ პოლიტიკურ ომში ხელისუფლების ალესილმა მახვილმა რუსთავი ორმა კიდევ ერთი მომაკვდინებელი ჭრილობა მიაყენა ბიძინაჩემის რეიტინგს და იგი უაზრო მეცნიერების დაფინანსებაში ამხილა. ბიძინა ივანიშვილი და ფსიქოლოგია. დარწმუნებული ვარ, კარგად გახსოვთ თავის ერთ-ერთ ტელეინტერვიუში ივანიშვილმა ძალიან ბევრი ისაუბრა ფსიქოანალიზზე. ფროიდი, დედაშვილის ურთიერთობა, ნიჭიერება და უნიჭობა, გენეტიკას პლუს წრთობა. ოლიგარქმა მაშინ აღიარა, რომ ფსიქიკური აშლილობა და ფსიქოანალიზი მისი გატაცებაა და ახსენა მეცნიერთა ჯგუფი მენცარი, რომლის სპონსორიც იყო ერთდროს. პოსტსკრიპტუმით დაინტერესდა მენცარით. ვინ არიან მეცნიერები, რომლებიც აცხადებენ, რომ კურნავენ ყველას და ყველაფერს, მათ შორის შიდსაც, რომელიც მათთვის უბრალოდ ფსიქიკური აშლილობაა. ყველა დაინტერესდება, რა არის ჯგუფი მენცარი, ვინ არის. რა იდეები აქვს თავად და რა იდეებს უზიარებს ადამიანებს, რომლებიც ქვეყნისა და ერის მართვას აპირებენ. მენცარის პოპულარიზაცია ბიძინა ივანიშვილამდე ქართული რეკორდების შემგროვებელმა გვანჯი მანიამ დაიწყო. წლების წინ გამოქვეყნებულ სტატიებსა და პრეს-რელიზებში კურნალობის სფერო მართლაც რეკორდულად ფართია. მენცარის კლიენტს ნებისმიერი რამ შეიძლება სჭირდეს, კურნალობის მეთოდი ერთია და უცვლელი. ყველანაირი დაავადება, რანაირი დაავადებულიც არ უნდა მოვიდეს ჩვენთან, სხეულებრივი იქნება, ნარკოტიკული იქნება, თუ წმინდა ფსიქიკური, ეს იქნება ნევროზი თუ ფსიქოზი, ყველას ერთ და იგივე გზით უნდა. მიხვდა რუსთავი ორი, რომ ბიძინა ივანიშვილის რუსეთუმეობაზე საუბარი უკვე არადამაჯერებელი გახდა ხალხისთვის და ამიტომ ახლა მეტად დაძაბეს ფანტაზია. და აი უკვე მთელმა ერმა ვიცით, რომ რუსეთუმეობასთან ერთად ბიძინაჩემი ერთობ გაუაზრებელი ადამიანია. რადგან ის ისეთი მეცნიერების ჯგუფს აფინანსებს, რომელთა საქმიანობაც საზოგადოებას სარგებლას ვერ მოუტანს. ხვალ ამ თემას უკვე იმედი გაშლის. ვრთებში ასხამს და გვეტყვის, რომ მენცარის წევრები რუსული სპეცსამსახურების, ესე იგი მეცნიერებით არიან დაკომპლექტებულები და ცდილობენ საქართველოში ფსიქიური აშლილობა დათესონ. ალბათ ეს მედია საშუალებები იმასაც გვეტყვიან, რომ თვითმარქვია ფსიქოანალიტიკოსმა ბორია ივანიშვილმა ჯანმრთელობისთვის საზიანო ბალახებისგან დაამზადა პრეპარატი ბიძენოლი და ხალხს ძვირად მიყიდაო. ერთი სიტყვით რუსთავი ორის ენას ძვალი არ აქვს. ისე ახლა ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებული მენცარი თუ ყველა დაავადებას ერთი და იგივე მეთოდით არჩეს. გამოდის, რომ ჩემს მაღალსაც ყავს თავისი მენცარები რუსთავი ორის თამადობი. ჩემმა მაღალმაც რუსთავი ორის საშუალებით განკურნა საქართველოს ყველა მანკიერი დაავადებისგან. რუსთავი ორის საშუალებით გამოგვიაშკარავა რუსეთის ნამდვილი სახე. რუსთავი ორის მეშვეობით დაამარცხა კორუფცია, აყვავა ეკონომიკა, მოიზიდა ტურისტები და ასე შემდეგ.
გამოდის რომ რუსთავი 2 რომ არ ყოლოდა ჩემს მაღალს, ჩვენი საშველი არ იქნებოდა. უბრალოდ განსხვავება მაღალსა და ბიძინაჩემ შორის არის ის, რომ ერთი სახლში ვერ შეგვიყვანია და მეორე სახლიდან ვერ გამოგვიყვანია. ხო. გადავრჩით. საპარლამენტო უმცირესობის ხელიდან გამოცდას გადავრჩით ჩემო ძვირფასო ქართველებო. და ამ სასიხარულო ამბავმა მოიცვას თითოეული ჩვენგანის გული და გადაგვავიწყოს დარდი ყოველი. როგორც ინტერნეტ გვერდზე IPNG ვკითხულობთ, საპარლამენტო უმცირესობა პარლამენტში შენარჩუნებულია. უმცირესობა შეინარჩუნა უმრავლესობიდან წასულმა კასპის მაჟორიტარმა დეპუტატმა კობა კურდღელაშვილმა, რომელიც ფრაქცია ქრისტიან დემოკრატებში გაერთიანდა. და რაც ყველაზე ყურადსაღები და განსაცვიფრებელია, თურმე საპარლამენტო უმრავლესობის მტკიცებით კობა კურდღელაშვილმა უმრავლესობიდან წასვლის გადაწყვეტილება თავად მიიღო. ხო, მოკლედ, ერთი სიტყვით, ეხლა ბევრს რომ აღარ მივედმოვედოთ, ვიღაცების წასვლა წამოსვლის შემდეგ საპარლამენტო უმცირესობა სჭირდებოდა 1 დეპუტატი, რათა კანონიერად არ ჩამოშლილიყო, ხო და აჰა, ვინ თქვა ახლა რომ თითქოს და საქართველოს პარლამენტში ხალხის საკეთილდღეოდ გამიზნული სასწაულები არ ხდება. ამის ვინ თქვა რომ ნაციონალურ მოძრაობაში ანგელოზები არ არიან და კრიტიკულ ჟამს არ გვიხსნიან განსაცდელისგან. ვინ თქვა და დაუნახამა და ურწმუნო ქართველმა თქვა. ჩემმა დიდსულოვანმა საპარლამენტო ნაცებმა იფიქრეს და ბოლოს მივიდნენ დასკვნამდე ეს საპარლამენტო ოპოზიცია თუ ჩამოგვეშალა, მე ახალ ჯიშებს კიდევ რაღაცა დაამყნობს და აყვავებსო და გადაწყვიტეს. მოდით და ერთი კაცი ვაჩუქოთ ქრისტიან დემოკრატებს. ამით თუ ესე იგი უმცირესობასაც შევინარჩუნებთ და ჩვენც არაფერი დაგვაკლდება. თან კიდევ ეს დეპუტატები ესე იგი სულით მაინც ნაციონალებად რჩებიან და მეორე მიკროფონთან ეძინება თუ მე-6-ესთან, ეხლა მაგას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. აი, ასეთი გმირული საქციელი ჩაიდინა ერთ-ერთმა ნაცმოძელმა დეპუტატმა. აიღო თავისი პლედი მუთაკა და ქრისტიან დემოკრატებთან გადააწვა. მაგრამ ხა საერთო და სახალხო საქმე კი გამოუვიდა პრინციპში. ხო და რადგან ასეთი მოწყალეები ხართ, ძვირფასო ნაცებო, ტელევიზია გვეშლება და 2 ოპერატორი და 2 მემონტაჟი, ხა თუ არ ვიშოვეთ სასწრაფოდ, ძალიან ცუდად იქნება ჩვენი საქმე. იქნებ გოკა გაბაშვილი, აკომინაშვილი, პალიკო კუბლაშვილი და პეტრე ცისკარიშვილი, თქვენ ესე იგი ჩვენც გვაჩუქოთ რა. ამით ჩვენც ესე იგი გადავრჩებით და თქვენც ესე იგი ქართულ ხალხსაც გადაარჩეთ. გონი ახლა ამაზე აღარც კი ღირს დაფიქრება, იმდენად კარგ საქმეს გთავაზ. ხო. ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დროა. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. დასეტყვე, მაღალ დასეტყვე. პარისსარს თავის თავითა. რაც უნდა ჭირი მიჰკერძო, შენ არ შეგეკვრის ზავითა. პროსტა მაესტროს დაარბევს ბიძაშვილების მადლითა. უმრავლესობის დეპუტატთა საყურადღებოდ. თუ მოგწყინდათ ცისკარიშვილების პულტზე ხელის დაჭერა, გაბაშვილების მითითებების მოსმენა, კუბლაშვილების პრიალა თავების ყურება და ნაციონალი დეპუტატების ხრინვის ატანა, მაშინ ჩაიდინეთ გმირული საქმე და გადაინაცვლეთ საპარლამენტო უმცირესობაში. მართალია იქაც ზუსტად იგივე სიტუაცია დაგვხდებათ, მაგრამ სამაგიეროდ შეიძლება მომავალ წელს ჩვენი იმედის გმირიც გახდეთ. საპარლამენტო პორტირება. აქაც კაი კაცი იყო, იქ ნათელი დაადგესა. ჩემი მაღალი კვლავ ფორმაშია და კვლავ აქტიურია, უпроსტად ზე აქტიურია. საავადმყოფოების გახსნა დროებით გვერდზე გადადო და გლდანის საშილ აღსრულების დაწესებულებას ესტუმრე. გლდანის მერვე საპყრობილე პირველია, სადაც ჯვარდებულთა ნათესავები ახალი სერვისით ისარგებლებენ საშილ აღსრულების დაწესებულებასთან უკვე გაიხსნა საზოგადოებრივი მოსასწრელი, სადაც ყველა პროცედურა გამარტივებული და ერთ სივრცეშია გაერთიანებული. გლდანის მერვე საშილ აღსრულების დაწესებულების საზოგადოებრივი მისაღების პირველი სტუმარი საქართველოს პრეზიდენტი იყო. მიხეილ სააკაშვილი ყველა იმ პროცედურას გაეცნო, რომელიც ერთ სივრცეშია თავმოყრილი. ყველანისაც უპედო დღეს ჩაყარეს იმის გამო, რომ დანაშაული ჩაიდინეს და ყველაფერი ეს და მოხდა ისაც ოჯახები, ისაც უმძიმე სოციალურ ქვეშ არიან ხშირ შემთხვევაში ამის გამო და აქ მაინც უნდა ამ ოჯახებს მაინც უნდა გამომარტივოს ცხოვრება ჩვენ. აჰა, აი ხედავთ როგორი კომფორტი ხდება პატიმრების პატრონებს, რომლებიც გლდანის ციხეში მიდიან თავიანთი პატიმრების მოსანახულებლად. პირდაპირ დანაშაულის ჩადენა მოგირდება კაცო. ისა მაგალო, ყველაფერს შენ რომ ხსნი, მე პირველივე გამოცდელი შენ რომ ხარ ხოლმე ამ გახსნილი ობიექტების. არ გინდა ისა გლდანის ციხეში გახსნილი პატიმრების ახლობელთა მომსახურების დაწესებულებასაც, რომ ესე იგი გემო გაუსინჯო და საკუთარ თავზე გამოცა. რა ვიცი, მგონი ცუდი იდეა არ არის ხო? ჩაჯექი ცოტა ხნით მაგ საპრობილეში და შენ სანახავად რომ მოვლენ შენიანები, ნახავ მართლა კარგად ემსახურება თუ არა ციხის ადმინისტრაცია პატიმრების პატრონებს. იქნება და რაღაც ხარვეზია კაცო მომსახურებაში აჯობია ისევ შენი ტიპო ეგ ხარვეზი და უმალდე გამოასწორო ვიდრე მე ვიპოვო და მე ძაღლის ყბა გამოვიდა.
არა, რა ვიცი, ხა თუ ჯერ მაგის გამოსაცდელად არ ცალია, არ არის პრობლემა, იქნება 2013 წლის მერე მოიცალო მაგისტრის. ხომ იცი ხა რამდენად საამაყოა საქართველოსთვის ციხეებში მომსახურების სისტემის კომფორტულობა. თან ხომ გაიგე რა გითხრა შემა სათუთ ხათუნმა. აქ იურიდიული მომსახურება უფასოდ იქნებაო და უფასოდ გაუწევთო ყველა მომხმარებელს, ხო და. ახლა არ ამგონია სახელმწიფომ შენს უფასო მომსახურებაზე უარი განაცხადოს. თუ არა და მე გაძლევ პირობას რომ აგერ ჩემს ემისარ სერგოს ხო კარდაკარ ჩამოვატარებ კაპიკზე შევაგროვებინებ და მთელი ერი საკუთარ თავზე აიღებს ესე იგი შენი მომსახურების ხარჯებს. არა, ახლაც ჩვენ უზრუნველყოფთ შენს უფასო მომსახურებას, მაგრამ აი მანდ რომ იქნები პირობას გაძლევ რომ სიამოვნებით დავფარავთ შენს ყველა იურიდიულ მომსახურებას. აბა რა კაცო, ბოლოს და ბოლოს ახლა ამ ხელა ამაკს ხომ არ დაგივიწყებთ კაცო. გაეროს სპეციალური მომხსენებელი შეკრებისა და გაერთიანების თავისუფლების საკითხზე მაინა კიაი თბილისში იმყოფება და როგორც მაღალი იყო და საბოტაჟს ეწევა. რადგან ინტერპრეს ნიუსზე ჩვენ კიაიას მოხსენებიდან შემდეგ სიტყვებს კითხულობთ. გაეროს სპეციალური მომხსენებლის განცხადებით არსებობს დამაჯერებელი დასაბუთება იმისა, რომ საპროტესტო აქციის დაშლის შემდეგაც ადგილი ჰქონდა ადამიანების ცემის ფაქტებს და რომ პროტესტის მონაწილეებს მისდევდნენ და უბოწყალოდ უსწორდებოდნენ. ყოველივე ეს ბადებს ეჭვს, რომ მიზანი იყო არა საპროტესტო აქციის მონაწილეების დაშლა, არამედ მათი დასჯა და საზოგადოებაში შიშის დანერგვა. განმარტა მაინა კიაი. აი ახლა დავფიქრდი ძვირფასო ტელემაყურებლებო და მივხვდი რომ ეს კაცი უბრალოდ ინფორმაციის ნაკლებობას განიცდის, ხო? აი კაცო, ხა რუსთავი ორს არ უყურებ, მაგრამ იმედს მაინც უყურე, შეკაიდენმა მიშვილო კაც. ისა მაინა კიაი. აი დღესვე უყურე 8 საათიან ქრონიკას და 9 საათიან კურიერს. შემდეგ პაიჭაძის თოქ-შოუს და საზოგადოებრივი მაუწყებლის მთელ ესე იგი კვირის მიმოხილვას და ნახავთ რომ ეგ 26 მაისი რუსული სპეცსამსახურების ვიდეო მონტაჟია და რეალურად მაგ საღამოს დემოკრატიული პროცესები მიმდინარეობდა ქვეყანაში. ეხლა იმ ორ გადაცვლილ მომიტინგეს რო ჩაეჭიდეთ ეხლა და ქირქილებთ რა. ეგეც ჩვენი აღშენებლობის მაგალითია. აბა შევარდნაძის დროს რომელ მშვიდობიან მომიტინგეს დაარტყავდა დენ. არც ერთს, რადგან არ გქონდა. აი დღეს გვაქვს და ეს ყოველივე არა მხოლოდ ჩემი მაგალის, არამედ მთელი ხელისუფლების დამსახურება. ესეც ჩაიწერეთ, ბატონო კიაი. რომ უცნაური დამთხევაა ეხლა და ამას ყველანი აღნიშნავენ. მაგრამ ვინც ნაციონალურ მოძრაობას არ ეთანხმება, ყველა რუსეთის ფარული თუ ისა გაშიფრული აგენტიც არის, ხო? და მე მგონი ესეც დამთხევაა და თქვენც რუსეთის აგენტი ხართ. ჩემო მაინა კიაი. ახლა აბების ეთერს 5 პოლიტიკოსს და მათ მიერ მოწოდებულ აპს გთავაზობ. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეხუთე ადგილი. რაიცულად განსხვავება ძველ სისტემასა და იმას რაც ჩვენ ვქვნით, არის ასევე გარეთ დარჩენილი ვინც არის ოჯახის წევრები, იმათ როგორ რაღაცნაირად ჩვენ უადვილებთ ცხოვრებას და არსებობას. მეოთხე ადგილი. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქვეყანა 2 წლის განმავლობაში ზედიზედ ხდება ვიცე-პრეზიდენტი. ეს არის მხარდაჭერა და კაფიო გზავნილი იმისა, რომ თუ რაოდენ სწორად და მართებულად ვითარდება საქართველოს საგანმანათლებლო სისტემაში მიმდინარე რეფორმები და ეს არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ აბსოლუტურად სწორ გზაზე ვდგავართ. მესამე ადგილი. ხმები დაგვათვლევინეთ მამოცხონებულო, მათემატიკა ხო საერთოა, მათემატიკა ხო არაბებმა და მეცნიერებმა და კაცობრიობამ დაარსა ისტორიულად და 1 არის 1, 10 არის 10 და მილიონი არის მილიონი. მე დავთვლი ხმებს, ვიცი მათემატიკა და მეორე ადგილი. ეს არის მოსახლეობაზე ხალხს ორიენტირებული რეფორმა, რომელიც შეიქმნა იმისათვის, რომ ხალხთან ურთიერთობა გავამარტივოთ, რომ მჟავრდებული ოჯახის წევრებს გავამარტივოთ ჩვენთან ურთიერთობა, რომ მათთვის გავამარტივოთ პროცედურული საკითხები, რომ მათ შევთავაზოთ სხვადასხვა სახის სერვისი. პირველი ადგილი. ჩვენ ვართ ერის დარაჯები, ჩვენ ვართ ერის გუშაგები და თუ ასეთ პოლიტიკურ ძალას ეგა მოპატიე, ერი არ დაუფასებს, ხალხი არ დაუფასებს და რეიტინგი არ იქნება მაღალი და ასეთი პოლიტიკური ძალა არ მოვა ხელისუფლებაში, ეს უკვე ჩემი პრობლემა კი არ არის და ჩემი პარტიის პრობლემა კი არ არის. ეს არის ერის პრობლემა, ეს იქნება ქვეყნის ტრაგედია.